2025 წლის 30 სექტემბრიდან 8 ოქტომბრის ჩათვლის Eclipse Entertainment-ი ჯგუფი ბათუმში. EAPT ბათუმი 2025-ს უმასპინძლებს. ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბური და პრესტიჟული საერთაშორისო პოკერის ტურნირის საპრიზო ფონდი 800,000 დოლარი იქნება. ეს რიგით მესამე საერთაშორისო ტურნირია, რომელსაც Eclipse Poker Club-ი ატარებს. ორგანიზატორები აცხადებენ, რომ მსგავსი მაღალი დონის პოკერის ტურნირები საქართველოსთვის უპრეცედენტოა და მათ შეუძლიათ ქვეყნის ეკონომიკურ და ტურისტულ განვითარებაში მნიშვნელოვანი როლი შეასრულონ. კერძოდ, ღონისძიებას ექნება ტურისტული ეფექტი, რადგანაც ტურნირის ვიზიტორები ტურისტების ახალ სეგმენტს ქმნის, რომელიც პლაჟის სეზონზე დამოკიდებული არ არის. იზრდება საქმიანი აქტივობა. სასტუმროების ბიზნესი, კვების სფერო, ტრანსპორტი და სხვა სერვისები განვითარებისთვის ხელშესახებ სტიმულს იღებენ. ასევე ხდება ბათუმის როგორც ტურისტული, ასევე კულტურული, საქმიანი და გასართობი ცენტრის სტატუსის განმტკიცება. ორგანიზატორები ამბობენ, რომ ამ ეტაპზე ბათუმი სათამაშო ინდუსტრიის ცენტრად ვერ ჩამოყალიბდება, პირიქით მაღალი საგადასახადო წნეხის გამო შესაძლოა არსებული აზარტული მოთამაშეების ნაკადის შემცირდეს. აზერბაიჯანის კასპიის ზღვის ხელოვნურ ტერიტორიაზე კაზინოების ლეგალიზებამ კი შესაძლოა ამ ტიპის ვიზიტორთა ნაკადი მკვეთრად შეამციროს, რაც საგადასახადო შემოსავლების შემცირებასაც გამოიწვევს.